Miss Americas, შეერთებული შტატების ყველაზე ლამაზი ქალის სტატუსი 25 წლის კონექტიკუტელმა ერინ ბრეიდიმ მოიპოვა. ამერიკის ყველა შტატის მონაწილეებს შორის სწორედ ქერა გლამორული გარეგნობის ლამაზმანია არჩიეს და ბრილიანტებიანი დიადემაც დაადგეს. Როგორც ტაბლოიდები წერენ, ერინი მხოლოდ მისი მომხიბვლელობის გამო არ აურჩევიათ. Გოგონა საკმაოდ ჭკვიანი, განათლებული და მიზანდასახულია. Დიდი როლი ითამაშა მისმა სპიჩმაც, რომელშიც მის ამერიკა გამოტყდა, რომ ოჯახში ბავშვობიდან ჰქონდა შეხება ნარკოდამოკიდებულ ადამიანებთან და რომ აუცილებელია ამ საკითხის გულდასმით განხილვა პატარების დასახმარებლად. Რა თქმა უნდა, გულაჩუყებული ამერიკას აქვითინდა. ჭკვიანმა და ლამაზმა ერინმა კი ქვეყნის ყველაზე ლამაზი ქალის სტატუსი მოირგო. Miss America traditionally ერთი წლით გვირგვინს და ნიუ-იორკში აპარტამენტებს იღებს. Როგორც თავადაცხადებს, ძალიან ბედნიერია, რომ ამ ერთი წლის დახარჯვა ქველმოქმედებაში და კეთილშობილურ საქმეებში მოუწევს. Აღმოჩნდა, რომ კაროლინის უნივერსიტეტის ფინანსურმა განყოფილებამ, სადაც ერინის სწავლის პარალელურად მუშაობს, მისი გადაწყვეტილების შესახებ არაფერი იცოდა. Ასე რომ, ლამაზმანმა პირდაპირ ეთერში იხუმრა კიდევაც სხვა სამსახურში ვერ მოვალ და საერთოდ თუ მოვალ, ისიც არ ვიციო. Ერინი დანიშნულია, თუმცა მომავალი ერთი წლის განმავლობაში მას და საქმროს, ტონი კაპასოს ურთიერთობისთვის ოფიციალური სახის მიცემის საშუალება არ ექნებათ. Მაგრამ ტონი ამაზე არ ძუხს, ამბობს, რომ ერინს ყოველთვის გვერდში უდგას და ერთი წლის განმავლობაში ძალიან ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს. Brady წელს ამერიკის შეერთებულ შტატებს მის უნივერსზე მოსკოვში წარადგენს. ვისთვის უბრალოდ ლამაზი სპორტული აღნაგობის გოგონა, ვისთვისაც საუკეთესო, მის ამერიკა ერთი წლის განმავლობაში ყველა გოგოს ოცნების ცხოვრებით იცხოვრებს.